გაგვიმართეთ და მაგალითი მოგვიყვანეთ ღვთის განგების, ღვთის დაშვების და ღვთის ნების. საინტერესოა ისეთი შეკითხვა, რომელიც საკმაოდ ხშირია ხოლმე. ჩვენი მსმენელებისგანაც და ზოგადად ადამიანებისგან. მინდა რომ პირველ რიგში ვისარგებლო შემთხვევით და გუშინდელი წმინდანინობა მოგილოცოთ ყველა თქვენთანაც, ჩვენს ქვეყანას მიულოცოთ ჩვენი განმანათლებელი დედის ხსენების დღე და მინდა რომ ყველა ნინოს ხალდი ახლა საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული სახელია ნინო და საყვარელი სახელი და ყველა ნინოს განსაკუთრებით მიულოცო ეს დღე. დღეს სალომეობა გახლავთ და ასევე მინდა რომ ყველა სალომეს მიულოცო დღევანდელი დღე. რაც შეიხება თქვენ შეკითხვას, ღვთის ნება, ღვთის განგება და ღვთის დაშვება, ხო ისე დავყავით ხო? დავიწყოთ ღვთის ნებით, იმიტომ რომ ეს ყველაზე ისეთი მარტივი საპასუხო თემა არის. ღვთის ნება, როგორც წმინდა მამები გამგვიმარტავენ და როგორც ეკლესია გვასწავლის, არის ძალიან ცალსახა და მარტივი. ღვთის ნება არის ყოველი ადამიანის ცხონება და გადარჩენა. ღვთის ნება ძალიან კარგად ჩანს წმინდა წერილში თავიდან ბოლომდე და განსაკუთრებით ივანე მახარებლის სახარებაში, სადაც გეციმანის ბაღში ჯვარცმამდე ლოცულობს უფალი და მამას ესაუბრება და ევედრება, რომ მამაო, იყვნენ ესენი ერთ, როგორც ჩვენ ვართ ერთნი. აი ეს არის ღვთის ნება. ანუ რაც ნიშნავს ნება, ღვთის სურვილი, ხო? ანუ რას სურს უფალს? უფალს აი ეს სურს, უფალს სურს, რომ ყველანი ვიყოთ ერთნი, როგორც ყოველწმინდა სამების წევრნი არიან ერთნი. აი როგორც არის სამება და ერთარსება, ესეთი ერთობა უნდა იყოს ჩვენ შორის და ესეთი ერთობა მხოლოდ და მხოლოდ სიყვარულის ძალით არის შესაძლებელი. სიყვარულს აქვს ერთობის ძალა და თავად ღმერთსაც ამიტომ ეწოდება სიყვარული. უმთავრესი თვისება, რაც ღმერთს, რაც ღვთისაა და რაც ყველაზე მეტად ახასიათებს ღმერთს. ეს არის ღმერთის ნება, ეს იყო ღმერთის ნება თავიდანვე, იმ თავითვე, როდესაც შექმნა მან ადამიანი თავის ხატად და მსგავსად. ამ იდეით იყო შექმნილი ადამიანი, რომ ღმერთთან ერთობაში უნდა ყოფილიყო. მაგრამ ნუ ვიცით ყველამ ჩვენ, რა ეს ისტორია როგორ განვითარდა, რანაირად განვითარდა და ამის შემდეგ ის უფლის მოსვლის იდეაც და მიზანიც კვლავ იგივე იყო, რომ კვლავ შესაძლებელი ყოფილიყო და ხელახლა გამხდარიყო შესაძლებელი ისევ ადამიანის უფალთან ერთობა. ანუ ის, როდესაც ჩადგა ბოროტი ძალა ეშმაკი ადამიანსა და ღმერთ შორის, ქმნილებასა და შემოქმედ შორის, უკვე ადამიანმა სამწუხაროდ თავისი ძალებით უკვე აღარ შეძლო ამერთობის აღდგენა და ღმერთმა გააკეთა ეს მერი. იმიტომაც არის, რომ უფალს ჩვენ ახალ ადამს უწოდებთ, იმიტომ რომ მან თუ პირველი ადამისგან რღვევა შემოვიდა ღმერთსა და ადამიანს შორის და გაითიშა ეს ერთობა, ხო, ახალმა ადამმა, ანუ იესო ქრისტემ კვლავ აღადგინა ადამიანსა და ღმერთ შორის დარღვეული ერთობა და სწორედ იესო ქრისტე ამის კლასიკური მაგალითია, ხო, ღვთისა და ადამიანის შეურევნელი შეერთება ერთმანეთთან, ხო. და ნება უფლისა სწორედ ეს იყო და მისი განკაცების მიზანიც ეს იყო, რომ კვლავ დაებრუნებინა ადამიანებისათვის ის ერთობა, ანუ ყველა ადამიანისათვის განურჩეულად ეცვა უფალი ჯვარს, განურჩეულად ყველა ადამიანისათვის დაღვარა თავის უმანკოსის ხლი, იმიტომ რომ ხელახლა მიეცა საშუალება ადამიანებისათვის უფალთან ერთობის დაბრუნების. ეს რაც შეეხება ღმერთის ნებას, ანუ ესე ჩამოყალიბდა ისე მკაფიოდ, რომ ღმერთის ნება არის ყოველი ადამიანის უფალთან ერთობა, ყოველი ადამიანის ცხონება, როგორც ჩვენ უწოდებთ, ხო, გადარჩენა, სასუფეველში მოხვედრა, ეს ერთი და იგივე სინონიმები საბოლოო ჯამში, ეს ყველაფერი ღმერთთან ერთობის გამომხატველი სიტყვები არის. ეხლა რაც შეეხება ღმერთის დაშვებას და ღმერთის განგებულებას. ღმერთის ნება, აი პატრიკს უყვარს ხოლმე ხშირა თქმა, ეს ჯერ კიდე ჩემი სტუდენტობიდან მოყოლებული მახსოვს, როდესაც მაგნამდეც, სანამ სტუდენტი გავხდებოდი, ახლა 80-იანი წლების ბოლოს, როდესაც ეკლესიაში მოვედი, პატრიარქს უყვარდა ხოლმე ხშირად თქმა,
გადაგებაში, რომ იმისთვის რომ ადამიანი ცხონდეს და გადარჩეს, აუცილებელია მოხდეს სინერგია. Და რა არის ეს სინერგია? Სინერგია არის ადამიანური და ღვთაებრივი ენერგიის შერწყმა. Ადამიანური და ღვთაებრივი ენერგია მხოლოდ მხოლოდ იმ შემთხვევაში შერწყმება ერთმანეთს, როდესაც ადამიანური ნება დაემთხვევა ღმერთის ნებას. Ანუ ნახეთ, როგორი რამეა. Ღმერთმა ადამიანი თავის ხატად მსგავსად შექმნა. თავისუფალი ნება უბოძა, სრული თავისუფლება მიანიჭა ღმერთმა ადამიანს. Ხო, აქედან გამომდინარე, შეიძლება ღმერთს უნდოდეს ყოველი ადამიანის გადარჩენა და შეიძლება კი არა მას ეს რა თქმა უნდა უნდა ყოველი ადამიანის ცხონება და გადარჩენა, მაგრამ ადამიანმა მას თუ ამის საშუალება არ მისცა, შეიძლება ვერ ცხონდეს. ანუ აი, რატომ არის რომ ყველა ვერ ცხონდება, რატომ არის რომ ყველა ვერ გადარჩება? Zogs gonia, samtsukharobde khay chota ise fatalurat moazrunaebs, ro es sinasarebi dagigmeli da es bedisserit ari gansazgruli da me makhsos ro chven am temaze zguisaubria tegs gansi shekitkhobi ra ais ese aralis gmerti qela adamianisatvis tanabrat zrunavs da stilobs da qolastvis tanabrat gakhsna sasupevelis gare, magram tu adamianma titon tavis nebit ar moindoma ro დადგეს იმ გზაზე, რომელიც უფალმა გაუკვალა, ისე ვერ მოხდება მის ცხონება. Ანუ უნდა დაემთხვეს ღმერთის ნება და ადამიანის ნება. Ადამიანმა თავად უნდა მოინდომოს უპირველეს ყოვლისა, რა უნდა გააკეთოს, რაი მადლიერება უნდა გაუჩნდეს მისთვის ჯვარცმული ღმერთის მიმართ, რომ რა გააკეთა ღმერთმა მისთვის, ეს უნდა გაიასრულოს. Ჯერ უპირველეს ყოვლისა უნდა სწავლდეს, რა თქმა უნდა, დაიწყოთ აქედან, მერე უნდა მიხვდეს და გაიასრულოს, გაიცნოს უფალი, გაიაზროს რამ ხელა სიყვარული გამოავლინა შემოქმედმა მის მიმართ, რომ სრულიად დაუმსახურებლად, ისე რომ ადამიანი ამას არ ემსახურებდა, მისთვის მისნაირი გახდა და დაითვინა უმადური ადამიანებისაგან ამდენი ტკივილი, ამდენი წვალება, ფიზიკური თუ მორალური შეურაცხყოფა და ბოლოს ყველაზე სამარცხვინო სიკვდილი, დიცულოვნად, ისე რომ იოტისოდენად არცერთ ადამიანზე არ გაბოროტებულა, თვითონ ჯვარცმელებზეც კი, არც იუდაზე, არც იმ მელთავრებზე, რომელმაც განაჩენი გამოუტანეს, და გამოისყიდა ცოდვის მონობისაგან, აღდგა ადამიანის დაცემული ბუნება, სრულად აღდგინა, სხეულსაც უხრწნელება დაუბრუნა, ამაღლა, ამაღლდა ზეცა და ადამიანური ბუნება, არათუ აქ გამოისყიდა მხოლოდ, არამედ ღვთაებრივ ბუნება შეუერთდა ბოლომდე. აი, ეს უნდა გაიაზროს ადამიანმა და მერე თავადაც უნდა გაუჩნდეს უკვე აი ამ მადლიერებიდან გამომდინარე სურვილი, რომ რაღაცით ღმერთს თვითონაც ასიამოვნოს და გაახაროს. ანუ სიყვარულის აი როგორი რამე ეცით, აი მამა, აი სიყვარული თვითონ ესეთი თვისებით ხასიათდება, რომ ვინც გიყვარს, უნდა მასთან ერთად ყოფნა წყურია, უნდა მისი ჭვრეტა წყურია, მასთან ერთად ყოფნა გინდა სულ. არ გინდა რომ განეშორო არც ერთი წუთით, არც ერთი წამით, ყველაფერი გინდა გააკეთო იმისთვის, რომ მას ასიამოვნო, ის გაახარო, რომ მის თვალებს ხედავდე ბედნიერს. აი, როდესაც ესეთი სურვილი უჩნდება ადამიანს ღმერთთან მიმართებაში, რომ აი უნდა რომ ღმერთი გაახაროს. აი, ეს არის უკვე საწინდარი იმისა, რომ თვითონაც ხონდება და გადარჩება და ღმერთის გამომხსნელი მსხვერპლი მას გვერდით არ ჩაუვლის. ეხლა რა ხდება საწინააღმდეგოს შემთხვევაში? საწინააღმდეგოს შემთხვევაში სამწუხარო და ეს სამწუხარო ხშირი შემთხვევაა ხოლმე. ადამიანი ამას საერთოდ არ იაზრებს. ხშირად ადამიანი ქედმაღალია, ამპარტავონია, თვლის რომ რაც გააჩნია, იმაზე ბევრად მეტი უნდა გააჩნდეს და ეს ყოველთვის ეცოტავება. რაც აქვს, ამიტომ აქედან გამომდინარე არც მადლიერება არ აქვს, არც ბედნიერებს ვერ ცხოვრობს და ვერ ირგებს იმ სიხარულს და იმ ბედნიერებას, რომელიც გააჩნია ღვთისაგან. და აქვს რაღაც ამქვეყნიური პრაგმატული მოთხოვნილებები და მიზნები, რაღაც თავისი. და აი, სოციურს ერთ-ერთი წმინდა მამა ძალიან ისე ლამაზად და მოსწრებულად ამბობს ამასთან დაკავშირებით, რომ თანამედროვე მორწმუნეების ყველაზე დიდი უბედურებაა იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენო, ჩვენთვისო, ქრისტეო, არისო არა მიზანი, არამედ საშუალება. აი, მიზანი არის მაშინ ქრისტე, როდესაც შენის გიყვარს და როდესაც შენ მასთან ერთად ყოფნა წყურია და მისი ჭვრეტა წყურია მუდამ. და აი, როდესაც შენთვის უკვე ქრისტე საშუალება ხდება, ან თავიდანვე საშუალება, როდესაც მიდიხარ ეკლესიაში, რომ ვთქვათ, შენი რაღაცა
მიზნების განხორციელებაში დაგეხმაროს, თქვათ, რაღაცას მიგახცევნოს, კარგი სახლი გაყიდინოს, კარგი სამსახური, შვილები ჯანმრთელად გიმყოფოს, შენ ჯანმრთელად გამყოფოს, წარმატებული ადამიანი იყო და აი ამისთვის გჭირდება შენ ეს სულიერი და ეკლესიური ცხოვრება, ეს უკვე საფუძველში ვიაცდენა, ძალიან დიდი მომხმარებლური დამოკიდებულება გაქვს შენ ღმერთის მიმართ და ესეთ შემთხვევაში შეიძლება შენ აცდე იმ უფლისაკენ სალაგზას. Ანუ, ნახეთ, როცა ღმერთი ხედავს ამას, ანუ ღმერთმა ხო ჩვენ შექმნა თავისუფალ პიროვნებებად, ხო ჩვენ ჩვენი არჩევანი გაგუჩნია და ღმერთი ხედავს, რომ ჩვენ ჩვენი გონიერებით და ჩვენი თავისუფალი ნებით არ ვიდრიკებით ღვთისკენ, ანუ ჩვენ ვერ ხედავ, ბრმები ვართ, სულიერად ვერ ხედავთ ამან, ღმერთს კი არ ჭირდება რამეს ჩვენი მადლიერება. ეს ჩვენ თვითონ ვეჭირდება, რომ სწორად გამოვიხედოთ თვალებში და სტოლგზაზე დავდგეთ და ცხონდეთ და როცა ხედავს უფალი, რომ ადამიანი ბრმა არის და არც აპირებს გამოხიზლებას, აი აქ ერთვება უკვე ღმერთის განგებულება, რომელიც ვლინდება ამ შემთხვევაში უკვე ღმერთის დაშვებით. ეხლა რა არის ღმერთის დაშვები? ის, რომ უფალმა ადამიანს მისცა სრული თავისუფლება, მოდი შევთანხმდეთ, რომ ამითი უკვე ღმერთმა ყველაფერი დაუშვა. აი ნახეთ, მე აქციეთ ყურადღება. ღმერთმა მისცა ადამიანს სრული თავისუფლება. რაც გინდა გააკეთე, რაც გინდა აირჩი. ანუ შენ სწორედ ამითი ხარ ჩემნაირი, უთხრა უფალმა, ხომ ხო შენ ჩემს ხატად და მსგავსად გადაჩინე, ხო? აი როგორც მე სრულად თავისუფალი ვარ ჩემს არჩევანში, ბრძანებს უფალი, ისე ხარ შენც თავისუფალი სრულად. იმდენად დიდი თავისუფლება მისცა ღმერთმა ადამიანს, რომ ადამიანს შეუძლია და მისცა ამის უფლება ღმერთმა, რომ მისთვის განკაცებულ ღმერთს ხელში და ფეხში ლურსმანი დააჭიროს და მოკლას. აი აქ ამბობს შეიყვარა ღმერთმა ადამიანი და ესეთ დონეზე პატივისცემს მის თავისუფლებას. მაგრამ ცალკე თემაა თავისუფლება და აი ამიტომაც არის ურთულესი ადამიანის ცხონება ღმერთისთვის. ეხლა ეს რომ ხოლმე ღმერთის ნებაზე იყო დამოკიდებული, ხო? აი ღმერთმა აი რაც შეეძლო გააკეთა ბოლომდე, ჩვენთვის წარმოუდგენელი, ჩვენი გულისთვის მოკვდა და ჩვენი გულისთვის სისხლი დაღვარა. მაგრამ ჩვენ გვინდა ეს? შეიძლება შემთხვევაში არ გვინდა. და იქით ვეუბნებით, პრეტენზიებიც გვაქვს ხოლმე ღმერთის მიმართ, რომ მადლიერებაზე აღარ არის ლაპარაკი, თუ გამოჩინე კიდეც მარჩინეო და აი ესეთი დამოკიდებულება აქვს მე ადამიანს, რა რომ ეს იქით რაღაცებს ითხოვს ღვთისაგან, ის კი არა რომ ღმერთო შენ მე რამხელა რამე გამიკეთე, შენ ჩემი გულისათვის შემოქმედი, ჩემი გულისთვის უბადრუკი ქმნილების გულისათვის ჯვარზე გაეკარი, მოკვდი, რომ ჩემთვის სასუფეველის კარი გაგიხსნა და მე ყველაფერს გავაკეთებ და ყირაზე დავდგები, რომ შენ გაგახარო უფალო და შენც ისე შეგიყვარო, როგორც მე შენ შემიყვარე, ხო? ამის მაგივრად ადამიანი ბრმა არის. ვერ ხედავს და აქედან გამომდინარე რა ხდება, მე მიექანება წარსაწმენდელისკენ, ხომ ასე? დაღუპისკენ და აი აქ ერთვება უკვე ღმერთის განგებულება, რომელიც აი დაშვება, ანუ ესეთი და იგივე ფაქტიურად განგებულება დაშვება რა, რომ ანუ უფალი მერე თავისი საოცარი საღთო განგებულებით უშვებს ამა თუ იმ განსაცდელს ადამიანზე. მოდი ესეც კარგად განმარტოთ, რას ნიშნავს უშვებს განსაცდელს? უშვებს ადამიანს თავის ნებაზე, იმიტომ რომ ღმერთს არასოდეს არ სიამოვნებს, როცა ადამიანს ტკივა. მაგრამ ხშირად სამწუხაროდ ეს საჭიროა ხოლმე ჩვენთვის, ჩვენი უგუნურებიდან გამომდინარე. როგორც ხაი ხშირად მომიყვანია ხოლმე შედარება, რომ აი როდესაც ადამიანს თქვათ ფეხი აქვს დაჩირქებული, ხო, ეხლა თუ შესაძლებელია რომ ჯერის ფაზა, რომ თქვათ რაღაცა მალამოებით და თერაპიული საშუალებებით მოშუშდეს, ხო, რა თქმა უნდა ექიმს ურჩევნია რომ ესე მოაშუშოს. მაგრამ არის სამწუხაროდ შემთხვევები, როდესაც უკვე ეს პროცესი ძალიან ღრმად არის წასული, გადასულია ძვალზე და არის საშიშროება იმისა, რომ დაწყებულია განგრენა და შეიძლება მთელი ორგანიზმი გარდაიცვალოს. ესეთ შემთხვევაში ქირურგი, ექიმი, კეთილი ადამიანი, ნახეთ, ხასუსო ხერხს იღებს ხელში და ხერხით აჭრის ფეხს. ეხა შორიდან რომ შეხედოს ადამიანს, მოიჩვენება ეს ექიმი სადისტი. მაგრამ თუ კი კარგად შევხედავთ ჩვენ და დავაკვირდებით, ხო, აღმოაჩენთ, რომ უკეთილესი ადამიანია, რომელიც იმ ფეხის მოჭრით ცდილობს, რომ ეს ადამიანი გადაარჩინოს სამსუხაროდ, აი ღმერთს ხშირად უწევს აი ესეთი ქირურგიული ჩარევა ჩვენ ცხოვრებაში და სწორედ ეს ქირურგიული ჩარევა არის ხოლმე უკვე დაშვება ღმერთისა, რომელიც ხშირად ჩვენგან არასწორად აღიქმება და ისევ წუწუნს ვიწყებთ ხოლმე, რომ ერთო რატო ის, რატო ეს, მაგრამ აი საკმარისი სულიერ თვალი გავახილოთ, მიხვდებით, რომ ჩვენ სასიკეთოდ ხდება ისე, რომ ჩვენი ჩემოდური პასუხისთვის ცოტა გრძელი პასუხი გამომდინარე, მაგრამ თვითონ თემა იმდენად ისეთი რთული, რომ